სპორტსკოლოთი ზე მოგიყვებით ახლა რეალურ ამბავს კონკრეტული ფაქტებით და ნუ ექნებათ მოლოდინი განცდა რომ სიმართლე დაიმალება როგორც ჩანს მაგის რესურსიც ძალიან მოგზალებული გაქვთ. დასაქმება სახელმწიფო სექტორის მიერ ბოლო 15 წლის მანძილზე 2022 წელი ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობაში არის მაქსიმუმზე 310000 პირია სახელმწიფოს მხრიდან დასაქმებული. აქედან დაახლოებით 40000-ია ეგრეთ წოდებული საზოგადოებრივ სამუშაოებზე რომ დაასაქმეთ. აი ის პირები აბსოლუტურად უფუნქციოთ რომ არიან რიგ მუნიციპალიტეტებში დასაქმებული. ბიზნეს სექტორი, რომელიც ამ ქვეყანაში სამუშაო ადგილებს რეალურად უნდა ქმნიდეს მდგრად სამუშაო ადგილებს, ბიზნეს სექტორში დასაქმებული პირების რაოდენობა 2018-2019 წლის მაჩვენებლებზე ჯერ არასულა. პროცენტები და არითმეტიკა ნაკლებად აინტერესებს ვინმეს. რამდენი ადამიანი დამატებით დასაქმდა, რამდენმა ოჯახმა მიიღო დამატებით შემოსავალი. ამ მაჩვენებლით 2015-2018-2019 წლებზე ბევრად ნაკლებია და სულ 1,293,000 ადამიანში ადგეს დასაქმება. მიმეორე, ბევრად ნაკლები ვიდრე წინა წლებში საერთო ჯამში ქვეყანაში დასაქმებული პირები. ამიტომ ის ფსევდო